იქარა. იყო და არა იყო რა. იყო ერთი პატარა ბიჭი. ბიჭს ერთი ხარი ჰყავდა. სახელად ციქარა ერქვა. ციქარა მისი ერთადერთი მეგობარი იყო და ამიტომ ძლიერ უყვარდა. ყოველდღე მინდორში დაჰყავდა. დაბინდებამდე აძოვებდა. ჩრდილში ასვენებდა, რომ სიცხეს არ შეეწუხებინა და მისი მეული თვითონაც ხარობდა. ბიჭი მამასთან დედინაცვალთან ერთად ცხოვრობდა. დედინაცვალი ერთი ავიდა ბოროტი ქალი იყო. ბიჭი არ უყვარდა. ცუდად ექცეოდა და მის თავიდან მოშორებაზე ფიქრობდა. ბოლოს გადაწყვიტა, თუ ქმარს ხარს დავაკვლევინებ, ბიჭი დარს გადახვება და ამგზით ორივეს თავიდან მოვიშორებო. ამიტომ ავადმყოფობა მოიმიზეზა და ქმარს უთხრა. ციქარას დაკვლის გარდა არაფერი მიშველისო. ამა დაღონდა, მაგრამ რა უნდა ექნა და ციქარას დაკვლა გადაწყვიტა. ეს ამბავი რომ გაიო, ბიჭი ძალიან დადარდიანდა, მამასთან მივიდა და სთხოვა. წავალ, ციქარას წყალს მაინც დავალევინებო. წაიყვანა ციქარა წყალზე, ასმევს წყალს და ტირის. რა გატირებს ჩემო მეგობარო, რაზე დაღონებულ ხარო? ბიჭმა მიხედ მოიხედა, ეგონა მომესმაო, შეშინებული დიდხანს გონს ვერ მოსულიყო. ბოლოს მიხვდა, რომ თავისი ციქარა ელაპარაკებოდა. დაკვლას გიპირებენ ჩემო ციქარა, დაკვლასო მიუგო ბიჭმა. ვიცი ჩემო მეგობარო, მაგრამ არ ჩვენ მოგელის კარგი დღეო. წადი წამოიღე ერთი სალისი ქვა, ერთი სარკე და ერთი სავარცხელი. ზურგზე შემაჯექი და გავიპაროთო. ბიჭმა მოუტანა ყველაფერი, ციქარამ შეისვა ბიჭი ზურგზე და გასქუსლეს. დედინაცვალმა ციქარას და ბიჭის გაქცევის ამბავი რომ გაიგო, საშინლად გაბრაზდა. ერთი წყეული ტახი ჰყავდა, იმას შეარჩა და გამოედევნა. მირბის ციქარა, მიარბებინებს პატარა მეგობარს, მისდევს ეშვებალეს ძილი ტახი. ის არის უნდა დაეწიოს, რომ ციქარა უთხრა ბიჭს. რაღაცელი მეგობარო, სიკვდილი თვალწინ გიდგას, სარკე გადააგდეო. გადააგდო ბიჭმა სარკე, უწბად გაშდა უზარმაზარი ზღვა, ღელავს ზღვა შავად, სიკვდილს უკადის ყველას, მაგრამ ტახი არ ეპუება ზურთების ცემას და მაინც მიცურავს. სანამ ტახი ზღვას გადაცურავდა, ციქარამ და მისმა მეგობარმა დიდი გზა გაიარეს. ბოლოს წყლიდან ტახმას გამოაღწია. ციქარამ უთხრა ბიჭს, უკან გაიხედე, აბა მოგდევს ტახი თუ არაო? გაიხედა ბიჭმა. შორს ბუზისოდენად რაღაც მოშანსო, უთხრა ციქარას. ეგ ტახი და შენი დედინაცვალიო, მიუგო ხარმა. მირბის ციქარა, მიარბენინოს ბიჭს, მისდევს ტახი, ცოტას და დაეწევათ. გადააგდე სავარცხელიო, შეძახა ბიჭ ციქარამ. გადააგდო ბიჭმა სავარცხელი. უზბად ისეთი უდაბურ ტყე გაჩდა, თაგვი კუც ვერ მოიქნევდა. ჭრა ეშვები ტახმა ტყე, ჭრა და გავიდა. მირბის ხარი მიაქროლებს ბიჭს, დიდი გზა გაიარეს. ბიჭმა უკან მოიხედა, შორს ისევ დაინახა ტახი, ცოტას და ტახი ციქარას დაეწევა, მაგრამ გადააგდო ბიჭმა სალესი ქვა და წინ თვალუწვდენელი კლდე აღიმართა. ჭრის ტახი, ჭრის, რაც ძალი და ღონე აქვს კლდეში საფეხურებს და ადის ზემოთ. შუამდე რომ მივიდა, დაუსხვდა ფეხი, უფსკულში გადაიჩეხა და დედინაცვალი თან ჩაიყოლა. ციქარა და ბიჭი სამშვიდობოს გავიდნენ. ხარმა მეგობარი ტრიალ მინდორზე გაიყვანა. იქ ერთი ალვის ხე იდგა, შესვა ხეზე, მისცა ორი სალამური, ერთი საჭირო არამო. მეორე სალხინო და უთხრა, მე წავალ მინდოდ ბალახს მოძოვ და ვირჩენ თაოს. შენ აქ იყავი, თუ რამე გაგიჭირდეს, საჭირო არამო სალამური დაუკარი და მაშინ ვიაქ გავჭდები. თუ მოგშივდება, სალხინო სალამური დაუკარი, საჭმელსაც ის მოგიტანს და სასმელსაცო. დაემშვიდობა ციქარა ბიჭს და წავიდა. ბიჭი დასახლდა ალვის ხეზე და უკრავდა სალხინო სალამურს. ერთხელ სალამურის ხმა ერთმა კუდიანმა დედაბერმა გაიგონა. ძალიან მოეწონა, მიჰყვა ხმას. ხმამ ალვის ხესთან მიიყვანა. ხედავს ბიჭი, სალამურს უკრავს, პეპლები კი დარს შემოხვევიან. სალამურის ხმაზე თამაშობენ. დედაბერი შურით აივსო. სალამურის ხელში ჩაგდება გადაწყვიტა და ბიჭს ქვევით ჩამოსხოს თხოვა. მაგრამ ბიჭი არ ჩამოვიდა, ციქარას გაფრთხილებული ყავდა. ხიდან არ ჩამოსულიყო. მაშინ დედაბერი ხელმწიფესთან წავიდა და ბიჭისა და მის სალამურებზე უამბო. ხელმწიფემ დაიბარა თავისი ნაზირ ვეზირები და უბრძანა: ბიჭი თავის სალამურებინად მასთან მიეყვანათ. დედაბერი ისევ დაბრუნდა ხესთან და თან ერთი თხა წაიყვანა. ბიჭს ასძახა: გთხოვ, ეს თხა მომაწველინეო. კეთილმა ბიჭმა დახმარებაზე უარი ვერ უთხრა. ხიდან რომ ჩამოვიდა, დედაბერმა ჯადოთი გააბრუა და დააძინა. წინარე ბიჭი ხელმწიფეს ვეზირებმა წაიყვანეს და ცხრაკი წყალში ჩაკეტეს.
გამოეღუჭა ბიჭს 9 ლიტრულში და დააღონდა. ინტერ თავისი სალამურები, მაგრამ ალუის ხეზე დარჩენოდა. ამ დროს 9 ლიტრულს ყვავმა ჩამოუფრინა. ბიჭმა შეიძახა. ყვავო, ალუის ხეზე სალამურები დარჩა და გთხოვ მომიტანეო. შენ უკვევს მესროდი? აღარ გახსოვსო? უპასუხა ყვავმა და გაფრინდა. ჩამოიფრინა ბეღურამ. ბეღურამ, ალუის ხეზე სალამურები დამჩა და გთხოვ მომიტანეო. შენ რომ მახევს მიგებდი და ბუდეს მიშლიდიო? დაღონდა ბიჭი და ატირდა. ამ დროს ჩამოიფრინა მერცხალმა. ბიჭმა აძახა. საით მიფრინაო მერცხალო, საითკენ მიეშურები? მინდორთ რომ ალუის ხე ხარობს, სივნი წყარონი დიანო, პეპლებიც იქას ხდებიან, ტურფად ჭელ მხრებსა შლიანო, შეიყრებიან ჩიტები, ყველანი შეკრებებიანო, წიქარაც იმათ თან მიდის, იქ დაინახო ღვთიანო, სალამურებიც იქ არის, უჩემო დალპებიანო, გაფრინდი, აქ მომიტანე, ჩემო ლამაზო, მხრიანო. შეეცოდა მერცხალს ბიჭი, გაფრინდი და მოუტანა სალამურები. დაუკრა ბიჭმა საჭირო არამოსალამური. წიქარამ გაიგონა თუ არა სალამურის გულსაკლავი ხმა, მაშინ გაეშურა მეგობრისკენ, გააფთრებული ეცა რქები ცხაკლიტულის კარს და დაუწყო მტრევა. რვა კარი შეამტრივა, მაგრამ მეცხრე რომ მიადგა, ცალი რქა მოსწყდა. უცბად საიდანღაც ერთი თაგვი გამოძრა და წიქარას უთხრა: რას მომცემ რქა რო ამოგიყვანო, შენ სიცოცხლეს გასწირაო? გავწირავო, უთხრა წიქარამ. თაგვმა ჯადოსნური სამყურა ბალახი დაადო ჭრილობაზე და ამოუყვანა რქა. ეცა წიქარა და შელეწა მეცხრე კარიც. შევიდა ბიჭთან, შეისვა ზურგზე და გაეშურა ალვის ხისკენ. ბიჭი სამშვიდობოს გაიყვანა, თაგვის იქვე გაშდა და წიქარას უთხრა: პირობის შესრულების დრო მოვიდაო. ბიჭი ატირდა და თაგვს შეევედრა: ოღონდ ჩემს მეგობარს სიცოცხლეს ნუ წაართმევ და მე მომკალიო. თაგვმა უთხრა: თქვენაირი მეგობრები ჯერ არ მინახავს, ამიტომ აღარ ეთხოვ პირობის შესრულებასო. ეს თქვა თუ არა, მაშინვე გაქრა თაგვი. წიქარამ კი ბიჭი სხვა მხარეს წაიყვანა, იქ სადაც კუდიანი დედაბერი ვეღარ მიაგნებდა. მოძებნეს უფრო მაღალი ალვის ხე. ბიჭი ისევ ხეზე დასახლდა თავის სალამურებიანად. წიქარა კი წავიდა მინდორში და როცა ბიჭს თავისი ერთგული მეგობარი ძლიერ მოენატრება, დაუკრავდა საჭირო არამო სალამურს, გაიგონებდა წიქარა სალამურის ხმას და მაშინვე თავის მეგობართან გაჩნდებოდა ხოლმე. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი აქა.